რომ დავზიანდით. მოდი მე ჯერ დავიწყებ იმით საუბარს, ვინ არ დაზიანდა, რომ კარგად ჩანდეს ის მძიმე მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ აღმოჩნდით სამწუხაროდ. პირველი, არ დაზიანდა თვითონ ენკამ. და რატომ? 800 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა განეხორციელებინა და იმ პირობებით, რა პირობებითაც მათ მოუწევდა მუშაობა, 15 წლის შემდეგ ამოიღებდა ამ ინვესტიციასთან. მე-16 წელს ან გავიდოდა და ან არა მოგებაზე. ეხლა ენკა საქართველოსგან აიღებს 400 მილიონს და დახარჯული ალბათ არ ექნება 100, მაქსიმუმ 200 მილიონი დოლარი, ანუ ენკამ ძალიან მალე 2 წელიწადში დანახარჯიც ამოიღო და 200 მილიონი მოგებასაც ნახავს. ამაზე უკეთესი ბიზნეს საქმიანობა უბრალოდ წარმოუდგენელია. ანუ ენკა მოგებული დარჩა ეს ვიწრო კომერციული ინტერესიდან გამომდინარე. მოგებული დარჩა რუსული იმპერია, იმიტომ რომ საქართველოს ორ უმნიშვნელოვანეს პროექტზე თქვა ვარი, ეს არის ანაკლიის პორტი და ეს არის გამოხვანესი, რომელიც საქართველოს ეკონომიკის და კონკრეტულად ენერგეტიკული დამოუკიდებლობის ფუნდამენტი უნდა ყოფილიყო. ახლა მოდი ვნახოთ, ვინ იზარალა. საქართველოს იზარალა 800 მილიონ დოლარიანი ინვესტიცია აღარ განხორციელდება. საქართველოს და ანუ ბიუჯეტი და აქედან გამომდინარე თითოეული ჩვენი მოქალაქე 400 მილიონს გადაიხდის ამ ყველაფერში და აქედან გამომდინარე დაზარალდება. საქართველოსში დაზარალდა იმიჯი, იმიტომ რომ მე გაგახსენებ, თქვენ წინა პრემიერმა გააუქმა ანაკლიის ხელშეკრულება და მაშინ ისმოდა, გაჟღერდა ესეთი დამოკიდებულებაც, რომ კორუფციული ინტერესები ჩანდა ანაკლიის პორტის ხელშეკრულებებში. ეხლა დღევანდელი ხელისუფლება აც უკვე ყოფილ პრემიერზე იძახის, რომ ეს ყველაფერი მის დროს დაიდო, ეს ხელშეკრულება და იქაც კორუფციულ ინტერესებზე საუბრობს. ანუ საქართველოში ჩამოყალიბდა ინვესტორების თვალში, საქართველოში არის მდგომარეობა, როდესაც თავრობის ცვლილებებს აუცილებლად მოყვება ხელშეკრულებების ცვლილებები, იმიტომ რომ როგორც თვითონ ამბობენ, მე არავის თან დავასარვაპირებ, როგორც თვითონ ამბობენ, წინა მინისტრების კორუფციული ინტერესები აღარ აკმაყოფილებს უკვე მომავალ და მომდევნო პრემიერების ინტერესებს. და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ასევე დაიკარგა ინვესტორების ძობა, იმიტომ რომ საქართველო არის ქვეყანა, სადაც ნებისმიერ მღვდელს ან ნებისმიერ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურს სხვადასხვა მიზეზებით შეუძლია გამოიყვანოს მოსახლეობა და ჩაშალოს ნებისმიერი პროექტი. აქედან გამომდინარე, ამ ქვეყანაში არავინ, შესაძლოა ენკას მიმართ იყო დამოკიდებულება, რომ ზედმეტად დიდი გარანტიები იყო გაცემული და უნდა იყოს საქართველოს ნებისმიერმა მოქალაქემ. მომავალში არც ერთი ინვესტორი არ შემოვა ქვეყანაში, თუ კიდე უფრო მეტი გარანტიები არ იქნება ჩადებული, იმიტომ რომ ვიმეორებ, ამ ქვეყანაში ინვესტიციების ბოლომდე, საქმიანობის ბოლომდე განხორციელება სინამდვილეში არ არის გარანტირებული. ასე რომ ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებები, მაგალითად იქ ეკონომიკის სამინისტროს განცხადებაც იყო კობახიძის, რომ რაღაც ეს ცუდი სიგნალია, რაც ენკამ გააკეთა შემდგომი ინვესტიციების და ასე შემდეგ. აი ეს განცხადებები არის ფარისეულობა თქვენთვის, რომ თითქოს არა, სწორია, ცუდი სიგნალი, ოღონდ ეს ცუდი სიგნალი სწორედ საქართველოს ხელისუფლებამ ამას ამბობენ, ისე თითქოს მათი პასუხისმგებლობა არ იყოს. ამას ამბობ, სწორედ სწორია, ოღონდ ფარისეულობაა იმ თვალსაზრისით, თუ ამას ამბობს ისინი, ვინც პასუხისმგებლები არის ამ სიგნალის გაშვებაზე. და მე გაგახსენებთ ანა, რომ 50 მილიონიანი დოლარის გარანტიაზე ითქვა ვარი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ანაკლიის პორტის მშენებლობაზე და ამ დროს საქართველოს იგივე ხელისუფლებამ 400 მილიონიანი გარანტია მიცა ენკას. მე ვიმეორებ, რომ თუ ვინმე იზარალა, იზარალა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებმა. ამიტომ მე ყველაფერ ამას საბოლოო ჯამში ცოტა მდარე გამონათქვამი გამოდის, მაგრამ ესეთ შეფასებას მიცემდით. ვაი ჩვენს პატრონს რა გვიხარია ამიც. კი ბატონო. ყველა მოგებული დარჩა გარდა საქართველოსა და საქართველოს. კი ბატონო, შემოგვერთა.